საუბრობთ ფონდზე სახელწოდებით თანამშრომლობა განათლებისთვის, რომელიც რამდენიმე მეგობარმა 2021 წელს დააფუძნა და მისი მთავარი მიზანი საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის საჭირო სასწავლო მასალებისთვის ბიუჯეტის მობილიზებაა. პროექტი ძირითადად ფარავს რეგიონის სკოლებს და მოსწავლეებს უზრუნველყოფს ისეთი აუცილებელი ნივთებით, როგორებიც არის წიგნები, დაფა, სასწავლო მასალები ამა თუ იმ საგნისთვის და ასე შემდეგ. ასე რომ სწორედ ეს პროექტი და მისი დეტალები იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა ჩვენს სტუმრებთან ერთად, რომლებსაც წარმოგიდგენ დიდი სიამოვნებით პროექტის დამფუძნებლები მარიამ თაბაგარი და Nu-ți alea lașuri, iar am temit ahalit ristumrebi. Dilam și de visa. Mă gândesc să-l mai bit, madloba romohoedit, ciuentanda, madloba este țalia sa intereso idei stuist, ai business stuist, romul sa-ți em sa horebat cu ani sa acmele. Mă duc, et te upro de taurat, mă gândesc, uite, am ideea să mă gândesc, se ne magram, dar sunt nebuli, vor că e de metiari sa acmele. Am temat să dacă am și rebitat cu ani sa acmele, nu bișa să hrăbați romul gozorot informații. Kibatono, țalian didi madloba, da, interesul stuist, am temit. Ramodenime megobarma da axlobit tselzat naxeuris tsin ganvizraxet gagoketebina ragatsa proekti zalyan ghrmartsmenit rom tu ki raimes shetsula guinda am kveqanashi am garemoshi autsvot unda davitsqot ganatlebit tumtsa zalyan bevrs fikrobdit ra sheizleboda rom gagoketebina chveni asevtkvat shezghutuli resursi Da, mașin, gada va trebui să se odcoate or, ai să te sacit, să ești tsuc, să ești carc, tsuc, de și orom, miuhtit, orom, regiune, și talian pe ori problema cu sașualo, sahan, tsuc, poscoleps, da, trebuie infrastructură, probleme, vezi, tam trebuie imitrom, am scolis, mă stau, vezi, zirita, dat socialul, da, uțele, biarian. Meurescru, argi, sigurom, ahmovacinet, zalian peuri, saucari, entuziasmism cone, da motivacism cone, mondome bulim asta ulebel. Rom lepsat, didi surul ih condat, rom ragața, uprometi ca eketebinat, avicim asta ulebel, stui stumca rogorcesi, amistuis resursi ar opnimet. Da, ai zustat am period și gada va trebui să se țaierte și orice zalian armată cu analog, stromelic armat gens webguerți, da zustat amis sa puțul se cachet de donors G. Sadat nebismieri, sahăm ce poscolis mahta au lăbăt, și eu ți-l iarom și evides, și eu sunt zalian martivi, forma, ancheta, moit hovos concretului, sast au lo an, clas care și sast au lo resurse, dăm cu mare resurse, ca ne tau sus es proiecte. Vă bucur de șem de cam vă bucur de ședian, donore, birigiti adamiane, birom lebiți, sac mod, mțire, tanhebit, tumță, geam și apina seben, ai am proiect, mati surulis mihari, tumtăm rămes proiecte pe iar zalian. Mraval perovani da morgebuli concretului, masavlebulis concretului scolis saqiroebebs. Ძალიან საინტერესოა და იდეა არის კეთილშობილური. განსაკუთრებით მე ინტერესებს ის ნაწილი, თუ როგორ მოხდა ასე ვთქვათ სკოლაში არსებული, სკოლებში არსებული პრობლემების და ასე ვთქვათ შესავსები მასალების შესწავლა. მე თქვენ ახსენეთ რომ არსებობს რაღაც უცხოური პლატფორმა, რომელსაც დაეფუძნა ასე ვთქვათ ეს ჩვენი პლატფორმაც. საინტერესოა რისი ნაკლებობაა ყველაზე მეტად რეგიონის სკოლებში. Მოგესალმებით. Ჩვენი გამოცდილებით ყველაზე მეტად მხატვრული ლიტერატურა სჭირდებათ სკოლებს. ეგრეთ წოდებული კლასგარეშე რას არის? კლასგარეშე ლიტერატურა, ვინაიდან უმეტეს წილად ან საერთოდ არ არსებობს ბიბლიოთეკა, ან არის მოძველებული, ან საბჭოთა დროინდელი რუსულ ენაზე და შესაბამისად ბავშვებს არ აქვთ საშუალება, რომ გაეცნონ ლიტერატურას. Ამასთან ერთად აღსანიშნავი ისიც, რომ ძირითადად მოთხოვნა მოდის რეგიონალური სკოლებიდან, სადაც მოსწავლეთა უმრავლესობა მეტწილად არის სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან და თვითონ მოსწავლეებს არ აქვთ საშუალება, რომ შეიძინონ. Სწორედ აქედან გამომდინარე უმეტესწილად არის მხატვრულ ლიტერატურაზე მოთხოვნა, თუმცა ძალიან ფართო არის ეს მოთხოვნების დიაპაზონი. ჩვენ გვქონდა პროექტები, როდესაც მუსიკალური ინსტრუმენტები სჭირდებოდათ, სჭირდებოდათ ფიზიკისთვის და ქიმიისთვის საჭირო რესურსები. აქედან გამომდინარე ვერ ვიტყვით რომ კონკრეტულად რომელიმე სფერო არის ისეთი, რომელიც ასე ვთქვათ არ საჭიროებს დახმარებას. აქედან გამომდინარე თქვენც თუ შებძანდებით ვებ მეყურებელს, თუ შებძანდება ვებ გვერდზე, ნახავს რომ ძალიან მრავალფეროვანია ეს მოთხოვნები. აქვე ვთქვათ მაშინ ვებ გვერდის სახელწოდება. Donors G არის ჩვენი ვებ გვერდის სახელწოდება. ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია რომ შებძანდეს. ნახავს მე გვენ ჩვენი მოყურებელს.
ახალს მიმდინარე პროექტები, რომლებსაც სჭირდება დაფინანსება. Და ძალიან მარტივად ხდება შებრძანდებით საინტერესო თქვენთვის საინტერესო პროექტის პროექტზე. Იქ მასწავლებლის მიერ აღწერა არის პროექტის საჭიროების. Იქვე არის ღილაკი დონაციის, შეგიძლიათ სასურველი თანხა ჩაწეროთ და ძალიან მარტივად განახორციელოთ, ასე თქვა შემოწირულობა. Ერთ კითხვას დავსვამთ შეიძლება აქვე, რატომ? Მე მანამდე ვებ გვერდს უნდა ვესტუმრო. Კი ბატონო. Გადასარევი ინიციატივა. Გასაგებია რომ მასწავლებელს შეუძლია შემოვიდეს ასე თქვა პლატფორმაზე, ითხოვოს, მოითხოვოს რაღაც თხოვნით მიმართოს ასე თქვა დონორებს დახმარებისთვის. Საინტერესოა ადევნებ თუ არა თვალყურს რამდენად ხდება მერე აი მოთხოვნის აღსრულება. Ხო, ეს არის ძალიან საინტერესო. Რამდენად კეთილსინდისიერად ხდება ასე? Კი, და აქ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მუშაობს, ასე ვთქვათ, ხო, ეს მექანიკა, ანუ პირველ რიგში, როდესაც შემოდის მოთხოვნა, როგორც თქვი, ანუ არის შესავსები ძალიან მარტივი ფორმა, სადაც ჩვენ პირველ რიგში ვითხოვთ პატარა ამბავს იმის შესახებ, რისთვის ითხოვს ეს მასწავლებელი ამ რესურსს და მისი აზრით რა შედეგს მოიტანს. Შემდეგ ფონდის მიერ ხდება ამ რესურსის შესყიდვა, ანუ არცერთ შემთხვევაში არ ხდება მასწავლებლისთვის ან სკოლისთვის თანხის გადაცემა და ასევე არცერთ შემთხვევაში არ ხდება ამ რესურსის ფიზიკური პირისთვის გადაცემა. Ანუ ყოველთვის შეძენილი რესურსი გადადის სკოლის საკუთრებაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი მასწავლებელი, რომელიც ერთი კლასისთვის ითხოვს მხატვრულ ლიტერატურას, ფაქტობრივად მთელ სკოლას ამით უჩნდება ბიბლიოთეკა და შესაბამისად ეს გავლენა ასე თქვა. Ანუ ახსენებს ნაწილში არ გვაქვს პრობლემა, იმიტომ რომ თქვენ აკეთებთ ამ ყველაფრის მონიტორინგს ასე ვთქვათ. მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია უკვე დაფინანსდა არაერთი სკოლა და საკმაოდ ბევრი მოსწავლე აღიჭურვა შესაბამისი სასწავლო მასალით. როგორ ითარგმნება და აისახება ეს ყველაფერი ციფრებში? Ანუ რამდენ სკოლაზე მთლიანობაში და რამდენ მოსწავლეზე ამ შემთხვევაში საუბარი? Როგორც გითხარით, წელიწადზე ცოტა მეტია, რაც არსებობ და ფაქტიურად აქამდე ვიყავით ეგრეთ წოდებულ საპილოტე რეჟიმში, სადაც ჩვენ თვითონაც ვაკვირდებოდით იმ პროცესს, თუ რა შედეგს მოიტან და ეს ჩვენი ინიციატივა. აქამდე განხორციელდა 15 პროექტი, რითიც მოიცავით დაახლოებით 800 მოსწავლე და ასე ვთქვათ, ყველა ამ განხორციელებული პროექტის შემდეგ ჩვენ მასწავლებლებისგან ყოველთვის ვთხოვთ, რომ უკუკავშირი დაგვიბრუნონ და გვაჩვენონ რა შედეგი მოაქვს ასე ვთქვათ ამ ინიციატივას. Და მართლაც ძალიან შთამბეჭდავია, როგორ შეუძლია ერთ საკმაოდ მცირე თანხიან პროექტს, იმიტომ რომ აქ არის საუბარი 800-დან 1000 ლარამდე პროექტებზე, ანუ არ არის რაღაც მასშტაბურ პროექტებზე საუბარი და ეს ინდივიდუალური პროექტი ფაქტიურად მეორე დღესვე უცვლის ამ ბავშვებს მათ ყოველდღიურობას, ხო? იმიტომ რომ როდესაც აი ამ შთაბეჭდილებებს გვიზიარებენ, აი მაგალითად ახლა გვაქვს პროექტები, სადაც ინგლისური ენის პედაგოგები ითხოვენ ინგლისურ მხატვრულ ლიტერატურას, რომელიც ფიზიკურად სკოლაში არ არსებობს და ამ ბავშვებს არასდროს არ უნახავთ. მაშინ როდესაც მაგალითად მიდიან და ითხოვენ რეკომენდაციას, რომ გვირჩიეთ რა წავიკითხოთ და მე უბრალოდ არ აქვს საშუალება, რომ ეს წიგნი შეიძინო. Ან აუდიო ტექნიკას ითხოვენ იმისათვის, რომ რაღაცა მოსმენა შეძლონ ამ ბავშვებმა ინგლისურ ენაზე გარკვეული ჩანაწერების. აი ამ ტიპის მოთხოვნები არის ძირითადად და შესაბამისად ეს შედეგიც ვრცელდება ძალიან ბევრ მოსწავლეზე. Და ჩვენი საუბრის დასასრულს გითხარით იმაზე, როგორ წარმოგიდგენიათ პლატფორმის სამომავლო განვითარება, რა ფუნქციები შეიძლება დაემატოს და როგორ შეიძლება რომ გამდიდრდეს. ამჟამად ჩვენთან შემოსული არის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ჩვენის მხრივ, ასე ვთქვათ, პატარა ძალისხმევა ჩაიდო, მხოლოდ ასე ვთქვათ, სიტყვიერად გადავიდა მასწავლებლებს შორის ამ პროექტის შესახებ. ამჟამად გვაქვს შემოსული სადღაც 70-მდე პროექტი, სულ 15 აქედან დაფინანსებული, ანუ წარმოგიდგენთ, ძალიან ბევრი ელოდება. ამის შესახებ კიდევ უფრო მეტი მასწავლებელი გაიგებს, ძალიან დიდი იმედი გვაქვს და მეტი პროექტი შემოვა. სამომავლოდ ძალიან გვინდა, რომ უფრო მეტი პროექტი დადება შეუძლო. ახლა ვებ გვერდზე რომ შევწანდებით, 5 პროექტი დებს. ჩვენ შეზღუდულები ვართ რესურსში, ასე ვთქვათ, მართვის. აქედან გამომდინარე, სამომავლოდ გვინდა, რომ ერთდროულად ბევრი პროექტის დადება შეგვეძლოს და შესაბამისად დაფინანსების მოპოვება და ეს პროცესი დაჩქარდეს. ჩვენ წარმატებას გისურვოთ ყველა გეგმაში. დიდი მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მაყურებელ ძალიან მოკლე დათო კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ საუბრობდით ფონდზე სახელწოდებით თანამშრომლობა განათლებისთვის, რომელიც როგორც უკვე მოისმინეთ, ძალიან კარგ და კეთილშობილურ მიზნებს ემსახურება. მარიამ თაბაგარი და ნუცა ლელაშვილი იყვნენ ამ თემით ჩვენი გადაცემის სტუმრები. რომლებსაც კიდევ ერთხელ უხდით მადლობა.